განვყუთოთ. აი აქ დავდებთ. ჯერ გამარჯობათ. დღეს რო უკვე ორჯერ მოგესალმეთ, მოვიწყდება ხოლმე, ხო, კიდევ უნდა მოგესალმოთ. თემურა მოვიდა. მოიცადე? თემურა მოვიდა, როგორც იქნა, აღარც მახსოვს როდის გამოვიწერე და რა გამოვიწერე. მოკლედ, საქმე მაქვს კიდე დღეს კი არა და დაბლა, არ მორჩენილი ვარ ეზოში. მაღლა ვერ ამოველი, აი საერთოდ ვერ ამოველი მაღლა. ხო და ეხლა ვფიქრობ, იყოს ეს ხალი ჩაეგედ, რას მიშლის, ხვალ დილით დავალაგებ თქო და. ფიზიკურად მე მგონი ეგ მოუწევს, იმიტომ რომ ვერ მოვახერხებ. მოვიდა თემურა. ჩემთვის არც დაურეკია, ტუჩი გამისკდა. ლაშას დეიდამ დამირეკა, ლიანამ, რომ ჩემი ამანათია მოსულიო და შენიც არის მოსულიო და ბარემო შემოაქროლეო. ხო და არ დაურეკიათ მეთქი ჩემთვის და მე ვკითხეო რა, რომ დამირეკესო, მე ვკითხეო რომ მანანასიც არისო მათიაშვილ და კიიო და გამოვალ და ორივეს შეიტანსო და. ეხლა სანამ ჩავალ ისევ და დაბლა და გავაგრძელებ საქმეს. აკაკალს ვყრი იმას სეტკაში რა და ერთი სეტკა მაქვს საპოვნელი რომ ჩავყავ. ხო და მანამდე მინდა რომ განვყუთო. თქვენ ხო იცით არ როგორ მიყვარს ეგ ამბავი. ეხლა ნახეთ. სამად გაიყო. მაგრამ როგორც ვარაუდობდი, ორი არის ერთში. და ერთი მოვიდა ცალკე, ერთი პარასკევს. პარასკევს მოვიდა ას. ეს მოვიდა პარასკევს, ეს მოვიდა ეხლა. ნახე რა მხილა და ეს რო სადმე ჩაედოთ რა. რა იშველებ. ხო და მოდი ეხლა ვნახოთ. ეს კი ვიცი რაც არის. უბრალოდ არც გამიხსნია, აი ესე არ გამიხსნია. ეს არის მზის ბატარეაზე მომუშავე განათება. არც ვიცი როგორია, არ დამიტესტია საერთოდ. შაბათს დავახვიოთ სადმე და შაბათს ვნახოთ. ხო რა, შაბათს ვნახოთ. და სადამდე გაძლევს, ეგეც ვნახოთ, საერთოდ თუ მუშაობს, ეგეც ვნახოთ. ეს არის ცალკე მოსული. ასე. მე ხო გითხარით, რომ არ მახსოვს რა რაღაცები როგორ არ მახსოვს. მაგრამ რაღაცები არ მახსოვს. ნინოს მინდოდა რომ ყოფილიყო ნინო და მაგრამ ისა არ მოსულა ჯერ, ის იქ არის ისევ, გზაში არიან. ვერ ავხვდები რეებია, მაგრამ მაინც. ხო და მერე აღარ მეცლება და დამიგვიანდება. მეთქი რა არის ეს ბუკეტი, მეთქი ეს არის კბილის ჩღირები. მე არ ვიყენებ. სადა მაქვს საიბისო კბილი, რომ ამით ვექექო. ამ წამს ავტვირთე ისა. ვიდეო, პატარა ვიდეო 15-14-15 წუთიანი. ეს არის ბარბარე, არ ვიცი გინდა თუ არა, მე მგონი ორი არის ესე, ერთს მოგცემ თუ გინდა. ეს არის აი ესეთი მისაკრობები, გარდირებისა შიდა მხრიდან მიაკრავ კარებზე და არის ჩამოსაკიდი საყურეების და ეგეთი რაღაცეების ნახურედებიც აქ. ნახეთ. ცუდი რამე არ უნდა იყოს წესით. ორია. ფეხსაცმელები კი არა და ჩუსტები მომივიდა. ესენი მინდა წესით სამსახურში და ვნახოთ გამოდგება. თუ არ გამოდგება. 40 41. ეს რა არის? იმან გადმოაფურთხა, რა ქვია? რა ქვია იმას? კამეჩმა, ეშმაკმა უნდა მეთქვა. რეზინია, ანუ აქეთ რაღაც ცოტა მოღეჭილივით არის, მაგრამ არა უშუალოდ. 40 და 41 სპეციალურად ისა ვქენი, იმიტომ რომ წინაზე 39 კოკი! 39 პატარა მომივიდა. ან 39 მაქვს ფეხი, არც მაგდენი, მაგრამ რავი, იქ სხვანაირად იმაშვებიან და პატარა მომივიდა. მოკლედ ვნახოთ. და იმიტომ გამოვიწერე ეგ ზომა. აი მე რა კარგია. ფეხს ხო არ ავწერ, როგორ განახოთ? მოიცა. ვაიმე რა კარგია, თავისუფალია, თბილია, სამსახურისთვის მაქვს. მშვენიერალურია. ძალიან კარგი. ხვალ წავიღებ. გუშინ წინ რაღაცა წვიმასავით უნდა დაეწყო და ჩავიცვი ბოტები ფეხით რო წავედი. რა წვიმა მზე გამომიდა და აი ესა ის ვერ მოვტვინე რომ მთელი დღე ის რეზინები რა არ უნდა მცმოდა. კაია, ზუსტად მაქვს. ანუ რაღაცა ორი ზომით დიდი გამოიწერეთ ხოლმე ხარხნო რომ იცოდეთ რა. ეს მე მიადამაგრალებ. აა ესეც გამოვიწერე. რომ იმ წუთას რომ მოვიხსნი ხოლმე რაღაცა. ბარბარე თუ გინდა შენ მოგცემ, თუ არა და მე დავიკავებ. იმედი არ გავტეხო. ხო სწორად ვსვავ, კი. აჰა. ჰეი? მე რა კაი რაღაცაა, ოღონდ მართლა. ირემია. საყურების და ეგეთი რაღაცების რომ დაკიდო, აქაც რომ დადო. პლასმასია, კოკი! გინდა თუ არ გინდა? არა, ძალიან კარგი. თან თეთრი ფერია იქ მოუხდება. ეს ცოტა თვალებში აუცდათ ეტყობა რომ კარგა მოეჭრათ. ან რავი, ეს შეიძლება ესეთი უნდა იყოს. ფართუკი! აი. ბარბარე, ნახე რა გიყიდე. ვარსკვლავები. ოღონდ რაღაცა გამჭვირვალე ზიაკური, ეს მთები სასახმარო? ითოლებოდა ისინი. ჰა? აბა ეს ხარისხია, მოდი ნახე. ნახე რაზეა. ეს მთებია შენი? მოგეცი. ვაიმე ფართუკი ხალხნო. ვაიმე ეხა ეს სასაცილოდ ამ ქოძე ეხა ამ ტანსაცმელზე როგორ მექნება არ ვიცი, მაგრამ მოდი ვნახოთ. ფერი ეგ არის. საიდან შედიან? უი უი უი. უი უი უი. ესეც სამსახურისთვის არის. ის რომ მქონდა ხან აი ესე მომეღრიცება ხოლმე, ხან ესე. ეს ის არის. აი ჯიბეები ორი არა, ორი არა აქ ერთი აქვს. ორ განყოფილებიანი. აი ნუ ტომი ჯერში რო ქალია ეგრე ვარ. რა სასაცილო რაღაცა. კარგია, ანუ სრიალა ნაჭერი არ არის. პლაშოვკა არ არის. აქ ის არის, აი ხელს რო დავიბან ხოლმე, ხან იმ წუთას აი მან მარციპანს რო უნდა მოვკიდო ხოლმე, ვეღარ ვიმშრალებ ხოლმე და ასე. ანუ პირსაწმენდის ის არის. მშვენიერი. არ მახსოვს ამაში, არ მახსოვს არ როგორ არ 8 არ 9 ლარი მივეცი. ეხა ამაზე როგორ ამაქ არ ვიცი, მაგრამ კაია რა. თან ეს რო აქ ბეჭედზე დამცავი არ იმოძრავებს. აი მე აქედან როგორ ამოვიდე? მშვენიერია. გავთოება არ უნდა. ნეტა ერთი და ისეთი უნდა გავხადო ერთ საათში რომ. დაბლა დაუგდე, ლეკუს საჭმელს გადაუგდებენ, აი ეგრე დაუგდე. აა, ნინოსია ესა. მე ხო გითხარით ნინოსაც შორენას რაღა გაუძლებდა მე რომ ეს არ გამომეწერა. ბარბარე ნინოს. ფეხსაცმელი. ქუდი ერთი ვერ ათებდა. ნინოსი კი, მაგრამ მოიცა? ნინოსი. თან შავი ფისო. ჩვენთან ხო შავი ფისოების ის არის. ბუმი. მერე ალბათ ეხა ეს თუ გასარეცხი გახდება, უბრალოდ ხელით უნდა გავრეცხო, თორე ეს პლაშოვკის ის აქვს რაღაცა, ნახე ეს ნახატი აქვს დაპრინტერებული რა და არ დაზიანდეს. ძალიან სოყვარულობაა. ოღონდ ამას ჩავიდეთ. და თვითონ ნახოს. ეს ჩავაგდოთ. აი ბარბარე. ეს რა არის, შვილო, კონობით მომცეს? ეს ის არის რო გამიტყდა. ამათ რო გაწოხეს უფრო სწორად, მე რა გამიტყდა. ეხა ამას მოგცემ, ისევ გაუკეთე, ბარბარე. ოღონდ ხალათების გარდა არაფერი არ დაკიდოთ, გაიგე? აუ ის უფრო სქელი იყო თუ. ანუ ეს არის კარებს უნდა ჩამოაცვა, გასწორდება ეს. და საკიდია რა, ანუ ადგილს კარების უკან საკიდია რა. ძალიან კაია. არა, ის ხარისხია. ის უფრო თითქოს მემყარებოდა, მაგრამ ნუ ცუდი არ არის რა. ხალათების გარდა არაფერი არ დაკიდოთ. არა, ის უფრო კაი ხარისხი იყო. ვიზუალურადაც სხვანაირი იყო. გაიგე? ეს უფრო სუსტია. და ბევრ რამე არ დაკიდოთ. აა, მოვიდა. ამაზე და ხალათზე ეწერა, რომ მოდიოდა ცალკე, ჯაინ დაეწოთ, ერთად აყრია ყველაფერი. მეთქი მართლა ორად გაყვეს ეს რა. ავი, შენ თუ არ გინდა მე ვიხმარ. ფუნჯები უნდა ჩაადო და ატრიალო. მე არ მაქვს მაგდენი ფუნჯი. მე ხო რას მე არ მაქვს ამდენი ფუნჯიო. ფუნჯი ჩემზე მეტი შენ გაქვს. მე მგონი დასახატად უფრო გამოდგება. ისე ნინომ რო გამოიწეროს ეს კაი იქნება. არის გადმოაგდებს და ლეწამს. უფროსზე ვამბობ. აა ნახე, თეთრები მაქვს. გაიდე შენ. ჩემია. ანუ ფუნჯების რომ მერე მოვაწესრიგოთ. გაიმე ნინოს კიდე რაღაცა საყვარლობა გამომიწერია და მე რა გამომიწერა? ეს გამოვწერე იოანეს. იოანე თვალები დაფიჭა. მასკია? იოანე, ნახე როგორი ნაცკულები გამოგიწერა. ნახე, ღმერთო ჩემო. კაი, გოგაწიცდი ბიჭო. არა, ძალიან მომეწო, ძალიან სასაცილო იყო. არა, შენი ზომა კი. ახლა გეხვეწები, ნახე რა საყვარელი. თვითონია კატა არის უკანა მხრიდან რა მოხდა ვერ გავიგე. გეხვეწები ჩაიცი და იარე. ზაფხულში შორტებზე. ზაფხულში შორტებზე. აა, ნახე სხვა ფერის კატაც არის. რა სასაცილოა. ჩაიცმე? არ ჩაიცმე, მე ჩავიცმე. აუდენო 17 წლისაა, კაი რა. არა, მართლა მაგას არ გამოვწერე. მე მგონა რომ ანუ რაღაცას რო გამოვწერ ხოლმე, აი ნასკი მაგალითად. რომელსაც ჰქონდა პატარა ზომა იყო, მაგრამ ბარბარე ხო ნინოსთვის ვიყიდეთ თუ რაღაცა და გაიწია რა და ვიფიქრე პატარა იქნება მეთქი და ნინოს მივცე, მაგრამ ის კი არ გამოვწერე და აშკარად დიდები, ამიტომ მე ჩავიცმე სამსახურში ოღონდ რა. აი ეს რატო მოღუნეს? ერთი ჩემია. ეგრე ჩემია. ჰა? ოღონდ ამას არ დავკიდებ. არა, იოანე, აბა შენ კარებზე თუ დაეკიდება ესა, კი შეიძლება. ხო, ანუ ჩემთან ფიზიკურად შუშიანი კარებია და იქ ნამდვილად არანაირი სულიერი არ მაქვს, რამე დავაკონწიალო იმასავით და არც აუცილებლობა არ არის, იმირომტომ საკმარისი სათავსოებია, რომ ისა ვქნა. ანუ ერთი იოანეს გამოვწერე, ერთი იმას და აი ამ მოდი აბა ვნახო. მოდი რა. ამოდენ ლაპარაკს. ასე უნდა ჩადო. ვერ ჩადებ. აქ ვერ ჩადებ, ჩემი სხვანაირი კარებია. გარდერობზე? არა. მოკლედ, ბარბარე, ორივე შენი და ნინოსი, ერთი შენი, ერთი ნინოსი. კაი, შეგიძლია ხალათი დაკიდო და რამე. პატარა ჩანთა. ნინოსაც იგივე. არ დაიკიდა. აი, იოანეს რა გამოუწერე. მათხოვე? ყურსასმენი მათხოვე? ორი რათ მინდოდა. მათხოვე ძამ. ანუ ეს აქვს მისაკრობი და ეს უნდა მიაკრა გარდერობზე, მათხოვე? და ეს უნდა დადო ეს. არც ეს არ გინდა? ჰა? თუ რა? არა, იქ შენ მხარეს გარდერობზე მიაკრავ ამას და ესე დაკიდებ. დაბლა რო გიგდია. ჩემ დაკიდებ, არ გიგდია. ეს იოანეს ორი ცალი გამომიწერია. ერთი და ორი. ერთი და ორი. ეხლა გამოვიწერე საყურეები, ნახეთ. არ ვიცი, ეს საყურეები მომწონდა ხოლმე. და რამდენად მართლა კარგია, არ ვიცი. უი, ეს არ დავკარგო. გოგო რა ლამაზია. თუ გავხსნი, კაია. აი, ესენი აქ თავისი ძირები თუ რაღაცეები რა. ანუ, ნახე. აჰა, გასაგებია. ეხლავე წესით გასაგებია. მოიცადე? აბა სადა ხარ? აი ესე. ბარბარე უყურე რა. ვერცხლისფერი საყურე. ძალიან საყვარლობაა. ვერცხლისფერი გული და ეს აქვს, რომ უკან გაუკეთო, რომ ისე არ მოსძრეს. ლამაზია. ოღონდ ნახოთ როგორ მოვირგებთ კონციალებს. ესე. მოდი ამას გავუკეთებ უკანა მხარეს რეზინს. ეს კაი დაცვით არის მოკლედ. ამასაც ესე გავუკეთებ. ასე. ეს რისთვის გვაქვს? რისთვის გვაქვს ჩვენ ნაძვის ხე? კოკი გაჩუმდები? აჰა, დანიშნულებაც აქვს. მშვენიერ. თეთრი და ვერცხლისფერი ძალიან ლამაზია. ვინმე მითხრა იქ ეს რა ვიყიდე? ეს მე მგონი ბარბარეს ვუყიდე. ვიყიდე რა. ჩემოდანი მიყიდი ახლა. არა. ნუ პრინციპში ხო. მაკიაჟის რაღაც რუღაცეების ჩასადებია, ოღონდ სამგზავრო. ცეკვაზე რო წავალ ხოლმე. არა, აი სამგზავროა რა, ნახე ფუნჯების როგორ ის არის შუაში, რო არ დაიკეცოს. და ნახოთ აბა როგორ შეიკვრება. ნახე. ხო, მიყიდია ხალხო, გამახსენდა. ანუ ეს არის რომ, ნუ მაქვს ესეთი მსგავსი რაღაცა მაქვს, მზია მაჯუგა, მზია. ხო და ეს რაღაცა უფრო ალბათ ბარბარეზე ვფიქრობდი ეს რო ვიყიდე. უი, შეკვეთა დავიწყე ამით. აი ესეთ რაღაცებს ადრე ვერსად ვერ ვიყიდდი, რა ვიცი, მე არ მინახია ბაზრობაზე. და თემურა კაია მაგის მხრივ, რომ რავი, აგ ერთ ცალი გაგვჭირდა. თემურა მაგ მხრივ კაია, რომ ანუ რაღაცა კაი რაღაცები აქვს ხოლმე რა. ნუ დაახლოებით მაინც. თუ კარგი ჩამოვიდა. კაია ხა. აბა ჩაჯექი. ან დაგაწებებ მერე შენ. ხო, ჩაჯდა. არ ჩაჯდა? ჩაჯდა? აჰა, ჩაჯდა აქეთაც და ეგ არის. აჰა, აბა ძნელი იყო? მოკლედ. ეს არის ბოთლის სახურავი. მეორე მხარეს უნდა ის ქონოდა გველაძუები. ანუ ბოთლის უნდა გავუკეთო და ყვავილები მორწყა. მაგრამ გაკლიეთო, რა გინდოდე ეხლა ის. ის. ჩვენში რო დარჩეს. ანუ ეს იცი რატო იცავ ქენი აქ რომ ვასხავ ხოლმე ყვავილებს წყალს, ხან გადმომეწუწევენ ხოლმე და ვიფიქრე რომ ამით კარგად ავასხავ. კოკი! რაიმე, აუ ეს ნინოსთვის ვიყიდე, მარა დიდებია. ბარბარე, მე მგონი შენ კარგი გექნება. მოვიდა. გოგო დიდებია, ნახე რა სასი რაღაცეები. მართლა ნინოსთვის ვიყიდე, გეფიცები, რა საყვარლებია, რა ფუმფულები. აა, შეიძლება ნინოსი იყოს. 38 რათო წერია ხალხო. ბავშვს 33 აქვს ფეხი. რა არისო? არ არსებობს ჩემთვის ამას არა, ნინოსთვის ვიყიდე. რა საყვარლებია. აწერია 38 39. ამას რა აწერია? აა, ამას 41 აწერია და არის 38 39. ესე იგი ორი ზომით პატარა. ნუ 38, ნუ შეიძლება კარგად ქონდეს. აბა ნინო გაიძრე შვილო ჩემო. იცი რა მაგარი იყო? აბა ეგ მერე მომიყევი, მოიცადე ჯერ ეს შენ გამოგეწერე და. ანუ აქამდეა რა, ესენი ძირია. რა ფუფულაა და რა სასაცილო. აბა ჩემო. დიდი გაქვს? ვაიმე რა კაი. დიდი გაქვს? თითქოს ჰაერზე დგავ ხოლმე ფეხს. დიდიც რო არის კაი. ცოტა დიდია. ცოტა დიდია, 95 ზომაა. ანუ 36 ზომა არის. ნუ 36 ნახევარი. ამას აქვს 34 სრული. რო გაგვიტყდა. ხო, მაგრამ ის უფრო კაი ხარისხი იყო. ხო, ეს წუნი. კაია? ანუ არა გაქვს დიდი? აბა მოდი ეგ, აი ეგ მოდი ერთი. მოდი ახლოს. ეხა ის მათხოვე რა. ერთი მომეცი და ერთი გაიხადე. ფეხზე უნდა ნახოთ რა საცილოა. მომეცი ეგ. ანუ ეს არის რაც ეხა მივეცი. ეს არის რაც აცვია. ესეც რაღაცა. ანუ ნახე დე. კი პატარათია. აი ესე უნდა. არა, იმიტომ აი ესაა განიერი რა, ნახეთ, გამოწეული აქ. ჩაიცვი ეს და ფეხზე. ეს გადავაგდოთ. ჩაიცვი ფეხზე უნდა ვანახო. მიტრიალდება. გამიცდა. კაია? კი. აქ ნახეთ რა ხდება. ხო და ეგრე. ვინმე იყო? კანფეტები საიდან? აბა ეს მოგეწონება? აუ ნახე რა მაგარი ნასკები გიყიდე. ოღონდ დიდებია და მე უნდა ჩავიცვა. მოდი ეგ დაჯექ. მოდი ეგ დაჯექ. გიყიდე, გიყიდე, აქ დაჯექ. მოდი. აუ ეს გამსახარელია. მოდი ჯერ ამას განახეთ და ოღონდ დიდები გაქვს და მე დავიტოვებ. სხვა საფეხს ჩავიცვავ ხოლმე მაგ ნასკებს. მოდი. ეს კიდე კარგად თამაშ რო ქვია. ანუ ის ისა იყო, ის ჩადე. მინდო. ეს რა არის? რქები ამავივიდი. რავი, ჩვეულებრივი ის არის რა ნასკია რა, გინდა ესა? ამ ნასკს ჩაი დიდი მოგივიდა. ა თვალები გეგონა? არა, მეთქი ეს ბურთები რა არის? ეს ბურთები რა არის? აი ეს იყოს კაცო ჩავიცვე სკოლაში. აი სამსახურში ხო მეტი საქმე ის რა გვაქვს, რა ქვია, სიცანცარის მეტი დროო და აი ეს ხო ავი, გავერთობით. აი ქა არაფერი არ არის, ხო არ არის, დაწმაკება არ არის. არა. აი ეს კაბა მომცეს 2 ლარად. გინდა იჯერეთ, გინდა არა. 32 ეწერა და ბოლოს რაღაცა ფასდაკლებებით და რაღაცეებით მომცეს 2 ლარად. არ ვიცი რა არის. 20 რა ეწერა? 32. ან 28. არის გრძელი კაბა. არ ვიცი როგორი. აი ეგ გვერდებზე აი ესეთი მიპრუწულ-მოპრუწულია და ერთი და მეორეც აქვს ჩახსნილი? არა, ცალ მხარეს აქვს ჩახსნილი. ანუ იცი როგორია? თან რო ესე აწევ და ოდნავ გადმოწეული რო იქნება. არის ნახევარ მკლავზე და არის საკმაოდ კარგი ხარისხის, მინდა გითხრათ. ეხლა უბრალოდ მივიტორო. ფარდაგივით თუ არ მექნება. ადექი მიმოქედან მიწამი. პრინციპში ვიყავი რა. უი დედა. არა, ესეთი გრძელია, მაგრამ ეს აიწევს. მერე ამას ჩავიცმებ, დავტესტავ. თუ როგორ და რანაირად მექნება, მაშინ ხო გამოვიწერე ემი ზომა. და ეხლა გამოვიწერე ელი. ელი ხო უფრო დიდია. ნუ მოკლედ, იმაზე ცოტა დიდი გამოვიწერე. ხო და ვნახოთ რა და როგორ იქნება რა. აჰა, ეხლა წავალ დაბლა მე გავაგრძელებ, უკვე ბინდია, სანამ ბინდია წავედი, სანამ რამე ჩანს კიდე, რაღაცებს მივალაგ, მოვალაგებ და ასე შემდეგ. ესე იგი, ეს არის სამსახურში. всё, ნინო, შეგიძლია მოაგროვო. ეს რა არის? ბოთლზე გასაკეთებელია და წყალი დაასხა. ამას ორივეს თქვენთან გავაკეთებ. იოანესთვის მინდოდა, მაგრამ ანუ არ ჩამოეცვა ამ კარებს და გარდერობზე არ მინდა რომ გავაკეთო. გარდერობის კარები ვერ გავუძლებ. სქელი და ყველას გავიტანე. მომეცი რა, ნაგავი. ჩაალაგე ნინო, შუა ხელში რატომ აწვდი? მომეცი ეგ. ხო რა გავაკეთო? გაკვეთილები სასწაული რო გაქვს უნდა ისწავლო. ხო. მიდი. всё, ეს არის და ესა, რა ვი, კმაყოფილი ვარ, მშვენიერი, მე მგონი ყველაფერი ჩამოვიდა, არაფერი არ აკლია. კარგადაც ვიხარ ისე, ზომებში მშვენიერად მოეგო, რავი, დადის ისა და ეტყობა კარგად. ნინო, ხო არ გიჭერს შვილო ფეხსაცმელები? ერთი ინტერესის გულიზე ერთი ნასკი უნდა ჩავიცვე. უკანა მხარეს აქვს ეს. შენ გაცვე კაბები და მერე? კაბა რო გაცვი, ვითომ ჩაიკითხე. ეს ეს სასაცილოა. კუტუმი. კუტუმი აქვს. დამთავრდა, წავედი. ჭუჭყიანი საქმე მოვიცილოთ და არ ვამავალ, რავი. ფული დაგრჩა? 10 ლარი. მანოდე ჩემ. აუ, დე იცი რომ ხელა ბურგერი ვჭამე და 9 ლარი, 9 და რაღაც არის. პატარა ფრი და პატარა კოლა. ვერ წამომიღე შვილი. ცოტა. თუ მაქვს ამხელა. ეს ლატავს. ხო. წავალ ხალხნო, მადლობა ყურადღებისთვის, აბა ჰე და აბა ჰო. ამ ვიდეოს დავდებ სადღაც 9 საათისთვის. წავედი. ხო, ჩემი ხალათი გავრეცხე და როგორ მინდა დროზე გაშრე, შემოვიტან მერე იქ. და სანამ ეხა ყურსასმენების ჩასადებია ეგა. ჩამოსაკიდე, უფრო სწორედ. აჰა, ეს წაიღე იქ უჯრაში ჩადე. ეს მამას გამოუწერე. აქეთ გამოდი და იქ ჩადე. ეს იოანესთან წაიღე, ბარბარე, ეს ერთი გინდა? ანუ ესენი არის წებოები რა. ის კარადა ხო შენია ეს? მარჯვენა რო იღება, მარჯვენა მხარეს რო იღება. აი იქ მიაკარი შიგნიდან. აი აქ არის როგორ უნდა მიაკრა იმის ის. რა არის? და საყურეების შენი საყურეები მაინც ჩემთან არის შე რაც გინდა და გინდა ჯერ ერთი გამოიყენე და ის შეინახე დანარჩენი. წოდებულია. ვესრულოთ. ნუ ეს ხვალე კი არა და შენ როდის ვარ სახლში? პარასკევს. ეს რაღა? ეს ფუნჯების ჩასადებია. ეგ ჭირდება იმას ვიზავ. ეს კიდე ეს არის საყურეებია და საყურეების და ეს ბეჭედი რომ მოიხსნა უცბად და ღამე რომ მოიხსნა და დადო. ეს ირმის რქებია, ნე? ხო. ასე ესეც იოანესთან წაიღე და ეს თქვენ მეგონა. რა ხე ქალო იმხელა ირემს ვერ ახედა იოანესთან შეიტანე რა. ესენი თქვენთან და მე დავკიდებ. მე ერთი შენი იქნება, ერთი ის. ოღონდ ისა მძიმეები არა, მარტო ხალათები დაკიდეთ რა. და რამე ნაუცბათები რამე, ოღონდ ისა რომ კარები არ ჩამოვარდეს ახლა კარები არ გახდეს ისა. კმაყოფილი ვარ, გავჩერდები ახლა, არაფერს აღარ გამოვიწერ, იმიტომ რომ ჰოპ ცოტა რაც მინდოდა გამოვიწერე. არა, მაგრამ რაღაცები მართლა მინდოდა. ეს წვრილმანები. ნასკი გინდოდა. ნასკი აუცილებელი იყო. ნინოსთვის მინდოდა ქუდი, ფეხსა ნინოსთვის რამე მინდოდა სახალისო ის და რა, მე მგონი კარგებია. ხო საყვარლები. ეს რა თავზე როგორ გავადე? შნუროკები. არა, თვითონ არის შნუროკები რატო? ბაზრობაზე აი ესეთი უბრალოები რაც ეცვა ეხა ღირს 10-დან 15 10 ლარად არავინ არ მოგცემს, აი მით უმეტეს, როდესაც რაღაცა ცხოველის სახე აქვს და მით უმეტეს ესეთი ფუმფულები რაც ეს არის, არავინ არ მოგცემს 15 ლარად. არავინ არ არსებობს. და თემუზე მომცეს ეს 8.35-ად თუ რაღაცა. თემუ. ყოველ შემთხვევაში 8 ლარად ვერ იყიდი. მშვენივრად ვიყიდე. ზომაშიც კარგი, ანუ უბრალოდ დიდი აწერია თორე მართლაც კარგად. თან ეხლა კალგოტკა გაცვია მარტო თუ თხელი ნასკი აცვია და კალგოტკა და ნასკზე კიდე იდეალურად ექნება მერე ზამთარში. აბა ხე, წავალ ხახმა. ერთი რას გონიც ავიღო დაბლა და გავაკეთო ყველაფერი. ეს იმ ქოხიდან რატო არ გამოდის ძალიან? მთელი დღე გარეთ დაბანცალებ და ყველაფერი მიდი და დაიწყე გაკვეთილები. ესეც გადადგი. სახლუკა. აბა ჰეი.